გამარჯობა, მე ვარ თამრიკო მელიქიშვილი, სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების მასწავლებელი. დღევანდელ გაკვეთილს ჩაგიტარებთ მე-6 კლასელებს. ჩვენი გაკვეთილის თემა იქნება რელიეფი. სიტყვა რელიეფზე პირველი შთაბეჭდილება და ასოციაცია გვაქვს ხოლმე ჩვენს მიწაზე. მის თაგორიან რელიეფზე და აი ამ კლდეებზე, როდესაც რომელიმე ქვეყანას ვახასიათებთ ხოლმე, ჩვენ ვამბობთ, რომ მას ვაკე რელიეფი აქვს, ან თაგორიანი, კლდოვანი. აი ჩვენი ქვეყანა გამოირჩევა საოცარი მრავალფეროვნებით. და მე მახსოვს, რომ თქვენ ხალა როდესაც ვიყავი, მამა მთელი ოჯახი ჩაფსვა მანქანაში და წაგვიყვანა სვანეთში. ულამაზეს გზაზე რომ მივდიოდით, რა თქმა უნდა, აქეთ-იქით ვაცეცებდით თვალებს და უცბად ერთ ადგილას მან შეაჩერა მანქანა, გადამიყვანა და მითხრა: „თამრიკო, შეხედე, ნახე დიდი მთის კონტური რას გვიჩვენებს. შეხედე და აკვირდი, თითქოს ამირანს ძინავსო.“ აი, როგორც კი დავინახე ადამიანის გამოხატული ფიგურა, რომელსაც ხელები მუცელზე ეწყო და მშვიდად ეძინა, ჩემში ამ ძველმა ქართულმა მითმა გაიღვიძა. აი ეს შთაბეჭდილება დღემდე მომყვება და ალბათ თქვენც გაქვთ ხოლმე ისეთი შთაბეჭდილებები, რომლებიც მუდმივად გახსენდებათ თქვენი ყოველდღიური ცხოვრების პერიოდში. გავიდა დრო და როდესაც დავინტერესდი განსაკუთრებით ხელოვნებით, ვნახე პალეოლითის დროინდელი, ანუ ქვის ხანის პერიოდის ბარელიეფები და აი მინდა გაჩვენოთ ახლა თქვენ ეს მამონტის გამოსახულება. შეხედეთ, თითქოს იმ დროინდელმა ადამიანმა თვითონ ქვაში დაინახა, მიამსგავსა მამონტს და მხოლოდ რამდენიმე მონასმით თუ ქვის დახმარებით ამოჭრა, ამოწია ფორმა. აი ალბათ აი ეს ნიჭი, ხედვის ნიჭი თავიდანვე იდო ადამიანებში. ისინი ნელ-ნელა ოსტატდებოდნენ და ნახეთ როგორი საოცარი რელიეფები არის შემორჩენილი. ჩვენ ასეთ ამოწეულ დიდ რელიეფებს გორელიეფებს ვუწოდებთ. ნახეთ ბიზონები, საერთოდ ბიზონებს ისინი კარგად იცნობდნენ, ხატავდნენ და ჩვენამდე მოღწეულია ალტამირას გამოქვაბული, სადაც მათი მოხატული უამრავი ბიზონებია გამოსახული გამოქვაბულის ჭერზე. და მოდით ახლა როგორ გაგრძელდა რელიეფის ისტორია ვნახოთ. ორ მდინარეს შორის, ანუ შუა მდინარეთში, მესოპოტამიაში, სადაც პირველი ცივილიზაცია დაიბადა, ხდება უამრავი საინტერესო სასახლეები, რომლებიც მოპირკეთებული იყო ქვით და ზედ დატანილი იყო საოცარი რელიეფები. აი ეს რელიეფი ერთ-ერთი სასახლის დეტალია და თქვენ ხედავთ უკვე ცხოველის ხატვაში როგორი ოსტატები არიან ადამიანები. დაჭრილი დედალომი, როგორ იხწვის, რომ არ დამორჩილდეს. ადგეს მე ამ გამოსახულებას დაუმორჩილებლობის სიმბოლოსაც კი ვუწოდებ. და აი ნახეთ კიდევ ერთი გამოსახულება, რომელიც უკვე თითქოს დანებდა, მაგრამ მის სხეულში მაინც ის ძლიერი ცხოველური ძალა იგრძნობა. და რა თქმა უნდა, ისინი მარტო არ არიან, ისინი მეფეებთან ერთად არიან, რადგან მეფის ნადირობის სცენებია აი ამ ფილებზე გამოსახული. მეფე მედგრად დგას, ის არ რეაგირებს, უხასიათოდ გამყინავი სახით შეხურებს დამარცხებულ, მაგრამ უფრო რეალისტურად და უფრო ცოცხლად გამოყვანილ აი ამ ლომის ბარელიეფს. და მოდით ეგვიპტეშიც შევიხედოთ. ნახეთ, ზოგიერთი ეგვიპტური რელიეფი საოცარია იმით, რომ ის თითქოს შიგნით ქვაშია ჩაჭრილი. მათ ცხოველის და ადამიანის შერწყმით შექმნილი ღმერთები ყავდათ და აი ეს ღმერთები ძალიან ხშირად არიან გამოსახული მათ სამარხებსა და სასახლეებზე. და აი ეს ძალიან ძველი ეგვიპტური ფილა, ფარაონ ნარმერის ფილა ჰქვია, თვითონ ფარაონ ნარმერია გამოსახული. ჩვენ ვხედავთ ნარმერი, რომელიც გამარჯვებულია და აი ქვედა ნაწილში დამარცხებულები
პატარა ზომის, რადგან ასე გამოხატავდნენ ხოლმე სიდიდეების სხვაობას, თქვენ იცით უკვე მასშტაბს საგანგებოდ რომ არ ღვევდნენ ხოლმე ძველ დროში, აი ეს დამარცხებულები როგორ გარბიან. ეს ფილა ძველი წელთაღრიცხვით 20 საუკუნის არის. აი თქვენ ხედავთ ახლა უკვე გაფერადებულ ფილას და როგორც ჩანს, მათი ბარელიეფები უმეტესი ნაწილი სწორედ ფერით იყო დაფერილი და ალბათ საოცრად გამოიყურებოდა აი ამ ეგვიპტურ ხრიოკ ლანდშაფტზე. და ახლა მინდა გაჩვენოთ აი ეს უცნაური ნივთი, ეს არის ტუტანხამონის ძველი ეგვიპტელი ფარაონის, რომელიც ახალი მეფობის პერიოდში მეფობდა მისი სამეფო ტახტი. რა თქმა უნდა, ის აღმოჩენილია მის სამარხში და ამ სამარხის აღმოჩენასაც დიდი ისტორია აქვს. ის აი სამეფო ველზე ხანგრძლივი ძიების შემდეგ მიაგნო ჰოვარდ კარტერმა და აი ეს ზურგი გახლავთ იმ სავარძლის, რომელიც თქვენ მეპირველად გაჩვენეთ და ხედავთ აი ამ საოცარ რელიეფურ ნამუშევარს, რომელიც თვითონ ტუტანხამონს და მის მეუღლეს რაღაც ურთიერთობაში, საოცრად ინტიმურ და ყოველდღიურ ურთიერთობაში გვიჩვენებს. და აი აქ არიან ჰოვარდ კარტერი და ლორდ კარნარვონი. ლორდ კარნარვონი დამფინანსებელი იყო და ასევე დიდი მოტრფიალე სიძველეების. სწორედ მათ გახსნეს აი ეს საუკუნოვანი მრავალათასწლიანი დალუქული კარები და შევიდნენ აი ამ სამარხში. ეს სამარხი მნიშვნელოვანია სწორედ იმითაც, რომ ის ხელუხებელი იყო თავისი უცნაური სარკოფაგით, ერთმანეთში ჩაწყობილი სამი სარკოფაგით და აი ამ უნიკალური ნიღბით, რომელიც თვითონ ფარაონის მუმიას სახეზე ეფარა და ისევ აი ეს ზურგი. მოდით დავტკბეთ და შევხედოთ როგორც მის ფერადოვნებას, ასევე მის რელიეფურ ოსტატობას და აი ამ სავარძლის ზურგიც კი აი ესეთ საოცრად არის დამუშავებული. ეხლა მე თქვენ უნდა გადაგახტუნოთ ძველ საბერძნეთში. არსებობს ესეთი ლეგენდა, რომ თურმე ძველ საბერძნეთში ერთ გოგონას სახელად ფილიას საქმრო ჰყავდა, რომელიც შორეულ ლაშქრობაში მიდიოდა. მას უნდოდა რომ მისი გამოსახულება დარჩენოდა. ის დააყენა კედელთან, მიუნათა სინათლე, კვარი ან სანთელი და მისი ჩრდილის მიხედვით ნახშირით მისი პორტრეტი შექმნა. ასეთია ძველი ბერძნული რელიეფური პორტრეტის შექმნის ისტორია. და სწორედ აი ასეთმა პორტრეტებმა თავი იჩინეს მათ მონეტებზე. ნომისმა ნიშნავს მონეტას ძველ ლათინურად, ხოლო ნუმიზმატიკა არის მონეტების შემსწავლელი მეცნიერება. აი ბერძნებისგან განსხვავებით კიდევ უფრო მეტი რეალიზმი შემატეს თავიანთ მონეტებს რომაელებმა. რომაელები ძალიან დაუსტატნენ ადამიანის ხასიათის, თითოეული ნაკვთის გამოხატვაში და აი ნახეთ როგორი მონეტები ჰქონდათ ანტიკურ პერიოდში. აი თითოეული იმპერატორი თავს იწონებს მონეტაზე და აი ეს გრანდიოზული ნაგებობა პერგამონის საკურთხევლის სახელით არის ცნობილი. ის დამონტაჟებულია ბერლინის პერგამონის სახელობის მუზეუმში და უშველებელ დიდ დარბაში თქვენ შეგიძლიათ გააცოცხლოთ თქვენს გონებაში მთელი მითები, ბერძნული მითები. ის ზევსისადმი არის მიძღნილი და თვლიან მეცნიერები, რომ მთელი ეს სცენები აღწერს ზევსის და ტიტანების ბრძოლას. აქ საოცრად იხლართებიან ერთმანეთში სხეულები, ამარცხებენ ერთმანეთს და ეს გამოსახულებები იმდენად ამოწეულები არიან ქვის ბაზისიდან, კედლიდან, რომ ცოტაც და თითქოს შეიძლება მრგვალქანდაკებათაც გადაიქცნენ, რომლის ზურგსაც კი დავინახავთ. აი ასეთ ამოწეულ ქანდაკებებს ჩვენ ვუწოდებთ ჰორელიეფებს. აი ესეთი შთამბეჭდავი ბერძნები ცნობილნი იყვნენ იმით, რომ სწორედ მათ მოახერხეს ადამიანის რეალისტური სხეულის ჩვენება. მათ შეისწავლეს
პროპორციები და ყველგან ცდილობდნენ საკუთარი თავი მხატვრებს ეჩვენებინათ თუ როგორ კარგად ფლობენ ხელის, ტანის, ფეხის თუ ნებისმიერი ნაწილის გამოხატვის ხერხებს და ეხლა უცბად გადმოვხვდი საქართველოში, რადგან მონეტებზეც ვისაუბრეთ, ეს კოლხური თეთრაა და მე მინდა რომ თქვენ ეროვნულ მუზეუმში წახვიდეთ და უნიკალური ჩვენი საგანძური ნახოთ, სადაც რელიეფებს ნახავთ და ასევე აი ამ მონეტების ისტორიას ნუმიზმატიკის განყოფილებაში. მე ეხლა გადავწყვიტე, რომ მარტივად გაჩვენოთ ნიმუში, როგორ შეიძლება, თუნდაც ფილიას მამასავით, მე აღარ მითქვავს, რომ ფილიას მამამ თიხით შეავსო აი ეს დახატული პორტრეტი და შემდეგ თურმე ის მეთუნე იყო, ქოთნებთან რო გაშრა, ქოთნებთან ერთად გამოწვა და აი ამ სახით მიიღეს მათ რელიეფური პორტრეტი. აი ახლა მე მაქვს პლასტელინი, ესეთი მუქი ფერის. მოდით მონეტის მაგვარ ნივთს გავაკეთებ და ნებისმიერი პროფილში გამოსახულება შევქმნათ. შემოვხაზოთ მსუბუქად, იყოს პროფილი, შეგიძლია სახასიათო იყოს, შეიძლება როგორიც მოგწონთ თქვენ ლამაზი თქვენი გემოვნებით და განსხვავებული ფერით. თქვენ თუ პლასტელინი არ გექნებათ, გამოიყენეთ თიხა და თუ თიხა არ გიქნებათ იმ წუთას, თქვენ შეგიძლიათ დაამზადოთ ცომისგან, თქვენ გახსოვთ რეცეპტი ხომ, როდესაც მე გაჩვენეთ ცომისგან როგორ გავაკეთე თიხის მაგვარი მასა. გაგახსენებთ პროპორციას, ერთ ჭიქა ფქვილს უნდა შეეფარდებოდეს ნახევარი ჭიქა მარილი და ნახევარი ჭიქა წყალი. ასე რომ ფქვილი ადვილი მოსაპოვებელია სახლში და თქვენ შეგიძლიათ შემდგომ, როდესაც ის გაშრება, გააფერადოთ კიდეც. ხო? აი ესეთი სილუეტი შეიძლება უცფად მივიღოთ, რომელიც შემდეგ შეიძლება დამუშავდეს, ხასიათი მიეცეს. რადგან რომაული მონეტები გამოირჩევა თავისი ხასიათით, ზოგს დიდი ცხვირი აქვს, ზოგს ამოწეული აქვს ყრიმალი, რომელსაც ჩვენ დავამატებთ მასას, ცომი იქნება თუ პლასტელინი ან თიხა და ისე მივიღებთ აი ამ უფრო ამობურცულ რელიეფს. და თუ თქვენ მოგინდებათ, რომ ეს რელიეფი, ანუ ბარელიეფი კიდევ უფრო მაღალი იყოს, ანუ მივიღოთ გორელიეფი, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო უნდა დავამატოთ. ძალიან სახალისოა, თუ გვექნებათ ფერადი პლასტელინი, თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ, თმები გაუკეთოთ, თუნდაც ძველი რომაელი იმპერატორებივით დაფნის გვირგვინი გაუკეთოთ და ძალიან საინტერესო გამოსახულებაც მიიღოთ. ასევე თუ გადაწყვეტთ, რომ ის მონეტის მსგავსი იყოს, შეგიძლიათ თქვენ უკვე იცით რამდენაირი არსებობს ორნამენტი და თქვენ თვითონ მოიფიქროთ ორნამენტი და გარშემო მოაჩარჩოვოთ აი ეს ჩვენი გაკეთებული მონეტა. აი შეიძლება მას მკერდიც ჰქონდეს, ცოტა ქვემოთ ჩამოვწიოთ და გავაკეთოთ აი ესეთი პატარ-პატარა მონასმები. აი რაც მოვასწარით, ესეთი სასაცილო შეგვიძლია თვალიც გაუკეთოთ. აი ესე თქვენ უნდა დაამუშავოთ იმის მიხედვით, თუ როგორ გექნებათ სურვილი. თქვენი ფანტაზიის გამოყენებით, სახასიათო პორტრეტი შექმენით რელიეფური და შეამკეთ ისეთი ორნამენტით, რომელსაც ჩათვლით, რომ უხდება თქვენს მიერ შექმნილ აი ესეთ რელიეფურ გამოსახულებას. ამით გემშვიდობებით, თუ კი საინტერესო გამოგივათ, გამოგვიგზავნეთ. ნახვამდის.